საკუთარი თავის სიყვარული არის რომი. ესე ვამბობ ხოლმე რა, პიროვნული განვითარების ყველა გზა მაქეთ მიდის. ამ გაცნობიერებამდე რომ მიხვიდე, მოგზაურობა არის, რაც უნდა ჩაატარო და პირველი იწყება აი სარკის შიგნით შემოტრიალებით, რომ რეალურად დავიწყო ჩემი თავის აღქმა მე თვითონ. რომ ჩვენ ნასწავლი გვაქვს სხვების აზრით, ჩვენი თავის დანახვა, ანუ ვიღაცას ჭკვიანი გონი ხარ, ვიღაცას ლამაზი გონი ხარ, ვიღაცას ესეთი გონი ხარ, ვიღაცას ესეთი გონი ხარ, მე ვინ ვარ, ხო? აი ეს შემოტრიალება, რაც უფრო ადრე ვაკეთებთ მაგას, გარდატეხა ზრდასრულობაში ეგ არის ერთ-ერთი ეგ უნდა იყოს. სკოლას რო დავამთავროთ, უნივერსიტეტში წავედით, ეგ კი არ არის. იმიტომ რომ ხანდახან შეიძლება უნივერსიტეტში დაამთავრო სამსახურიც და მაინც გარდატეხა არ მოხდეს. ძალიან მნიშვნელოვანი არის, რომ გაიცნო რეალურად რა ხდება. ჩემ შიგნით რა ხდება. თუნდაც სხეულთან მიმართებაში რაც ვთქვით, რას მეუბნება ეხლა ჩემი შინაგანი სისტემა და რა იცვლება ამ დროს იცი რომ განა გარემო არ მაინტერესებს ვიძახი. ჩემი თავი მაინტერესებს, ეს იცვლება და აქ იმდენი რაღაც ხდება, რომ ხა ვიღაცას გარეთ რომ მოვწონვარ და არ მოვწონვარ, განა არ მაინტერესებს, ვა რა საინტერესოა. ანუ ვიღაცას არ ვაინტერესებთ, ვიღაცას არ მოვწონვარ. ეს ისეთი დრამატული, ტრაგიკული აღარ არის, როცა მარტო გარეთ იყო ჩემი ყურადღება მიმართული. აი, ეგ იცვლება. თავარი და ხშირად რა არის ხოლმე იცი, რომ აქაც ძალიან ბევრი რაღაცები ხდება. ხო, საშიში, ყველაფერი ლამაზი და კარგი არ არის. აქედან კარგად ჩანს შეიძლება, რომ ვაშენე რაღაც ჩემი თავი, ჩემი პიროვნება, რაღაცა წარმოდგენა არის ჩემზე, კარგი მშობელი ვარ, შეიძლება წარმატებული ვარ რაღაც მიმართულებით და ეხლა უცებ ეს ყველაფერი უნდა მოვშალო, გამოდის. რაღაცები ეჭქვეშ უნდა დადგეს, აღმოჩნდება, რომ იქ ისე კი არა, ისე არის და არ მინდა რა, მოდი ისევ ვიქნები. სამაგიეროდ, რაც უნდა გავიაზროთ ალბათ, არის ფას, იხდი აი ამ ისე ყოფნაში, ხო, რასაც ნიშნავს, რომ სხვების ყურადღება უფრო გარეთ რო არის. ფას იხდი რას? საკუთარ თავს რა, ანუ მე ვინ ვარ რეალურად და რა მინდა. და თუ მზად ხარ, რომ ეს ფასი გადაიხადო, კი ბატონო, კონდეს გარეთ ყურადღება, გააკეთე, ოპერაციაც გაიკეთე, ვარჯიშიც ივარჯიშე სხვებისთვისაც შეიძლება ვარჯიშობდე.